მე გავცოცხლდი. გაძლიერდით. მე გავძლიერდი რითი? პატიებით. ჩემში მე აღარ მოგცემ უფლებას შენ, ვინც მე უსამართლოდ მომექეცი, დამჩაგრე, ჩემზე იბატონო. არ ვიცი, ყოველთვის ეგრეა, როცა ვპატიობთ ადამიანს, ეს საკუთარი თავის ყოველთვის ესეა? მე ჩემ თავთან ვარ მართალი. ყოველ შემთხვევაში ფსიქოლოგიაში ასეა. შენ გჭირდება, რელიგიაშიც ასეა. აი მიუტევე, ხო? იმიტომ კი არა რომ ის იმსახურებს ამას. აი ღმერთი მიხედავს იმას. ეს ცალკეთებაა. ესეც შფოთვის საწინააღმდეგო პრაქტიკაა, რომ ღმერთი მიხედავს, რომ შენ შფოთვამ არ შეგშალოს და უსამართლობამ, ხო? და აღარ მისცე უფლება წარსულს შენი მომავალი დაანგრიოს. არ მისცე უფლება იმ უღირს ადამიანს შენზე იბატონოს შენივე წყენით. მე ამ შხამს აღარ ვსვამ. მე გამოვჯამრთელდი.